საერთაშორისო დიდო სტატების ნანა იოსელიანისა და გიორგი გიორგაძის სახელობის გურჯაანის საჭადრაკო კლუბში დასრულდა კახეთის ღია პირველობა. შეჯიბრის დასკვნით დღეს გამოვლინდნენ გამარჯვებულები და პრიზიორები, რომლებიც ადგილობრივი სპორტული გაერთიანების მიერ დაწესებული მედლებით, სიგელებითა და სამახსოვრო თასებით დაჯილდოვდნენ. გამარჯვებულებს პრიზები მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა, საკრებულოს თავმჯდომარე ვანო ბერიძიშვილმა, დელეგატის ბიუროს ხელმძღვანელმა ზაზა შოშიაშვილმა, ხუთგზის საჭადრაკო ოლიმპიადის გამარჯვებულმა ნანა იოსელიანმა და საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა გიორგი გიორგაძემ გადასცეს. ძალიან დიდი კომპენსაცია გამეწიეს სხვა მონაწილეებმა. არ მოვაუდი სიმართლე გითხრა, რაც მოლოდინი მქონა იმაზე ძალიან უფრო დიდი შედეგი დადეს. მიხარია რომ ჩემპიონი გავხდი და ყველა კახელს გურჯაანის წარმატებას ვუსურვებ. კიდევ ერთი წარმატებული ღონისძიება ტურნირი ჩავატარეთ გურჯაანში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გია ქიტესაშვილს პირველ რიგში, რომელმაც ეს კერა ძალიან გააცოცხლა და ყოველთ მომხიბვლელი გახადა. მე პირადად ძალიან მიხარია როცა აქ ჩამოვდივარ. მადლობა მუნიციპალიტეტს, მერიას, ყველას, ვინც გვეხმარება ამ ძალიან კარგ და კეთილშობილურ საქმეში და მჯერა რომ წინ დიდი წარმატებებია, ეჭვი არ მეფარება რომ აქ გაზრდილი ბავშვები ჭადრაკშიც მიაღწევენ წარმატებას და არა მარტო ჭადრაკში, ისინი წარმატებული იქნებიან ცხოვრებაში. პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ გურჯაანის საჯადრაკო სკოლაში ცხოვრება გრძელდება და ვითარდება. ესეც უნდა იყოს. მიხარია რომ ეს იმდენი ბავშვი იყო აქ წარმოდგენილი, რომ ფაქტურად ტევა არ იყო. და ძალიან კარგი არის, რადგანაც ეს ბავშვები ჩვენ კარგი საქმით დავაკავეთ, ხო? ქუჩას მოვწყვიტეთ, საინტერესო რამ ვასწავლეთ, საინტერესო შეჯიბრში მივიღეს მონაწილეობა. მე მინდა მიულოცო ყველა გამარჯვება და ამ კლუბს უსურვო ყოველთვის ესე სავსე იყოს ბავშვებით, მშობლებით და იმ სიხარულით, რა სიხარულსაც ჭადრაკი ანიჭებს ზოგადად და. ჩემთვის სასიხარულოა რომ დღეს დავესწარი ჭადრაკის რეგიონალურ ჩემპიონატის დაჯილდოების ცერემონიალს. ჭადრაკი არ არის მხოლოდ თამაში, ეს არის აზროვნება, მოთმინება, პასუხისგებლობა, რასაც ამ ღონისძიებების დროს ეჩვევიან ჩვენი ბავშვები და მომავალი თაობა. ჩვენ ყოველთვის ვამაყობთ ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდებით და დღევანდელი ჩემპიონატიც კიდევ ერთხელ ადასტურებს ამას, რომ ჩვენს რეგიონში იზრდება ჭკვიანი, მოაზროვნე და მიზანდასახული თაობა, თითოეული თქვენგანი კი გამარჯვებულია უკვე. გურჯაანის მუნიციპალიტეტი მომავალშიც გააგრძელებს ჭადრაკისა და ზოგადად სპორტისა და ახალგაზრდობის მხარდაჭერას, რადგან გვჯერა რომ სწორედ ახალგაზრდები და ჩვენი მომავალი თაობაა ჩვენი მომავლის საფუძველი. კიდევ ერთხელ ულოცავ გამარჯვებულებს გამარჯვებას და წარმატებებს უსურვებ.